Zurdi Chilartuli ocna bis partneri sa zurda do brevi modra obis eronule bis opisi da exna prezentacia coaliciei suhtedis majoritar obis candidati Irakli Alasani estreboda. Misi trimit Chilartuli sa hamzi pe brevi rezisi mașin da ex oro ca atas tormets os democrati ula dar ce uli heli supleba zala do breva cei cola. Deputat obis candidati zranca da bita uțile belie ima adamie nebis reabilitacie is procesis da ca barom lebit politicuri usa martlobis scorbliarian. Da, iscali ჩვენთანავის. Ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც ვთქვით, სწორედ ერთი თვისი, როდესაც საზოგადოებრივი მოძრაობა ეროვნულ და საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება შეთანხმდნენ, თანამშრომლებაზე, ზუგდიდში სამეგრელოში ეს ურთიერთქმედება გაგრძელდება და კიდევ უფრო გაიშლება. Ჩვენი მიზანი არის, რომ ქართულ ოცნებასთან ერთად, კერძოდ მაჟორიტარობის კანდიდატ ბატონ ირაკლი ალასანიასთან ერთად, მოვახდინოთ იმ სიტუაციის გადატეხა, რომელიც სიტუაცია ჩვენ და სამსახურო გარეთ დამყარებული საქართველოში და რომელიც თავიდან ბოლომდე არის ავტოკრატია და დიქტატურა.